როცამზე ამობწყინდება და ზღვა რომ ალევლევდება თაშიც რომ ჩაიქროლებენ ზიონი გულს და სიყვარულს გაჩუქე მოვივლი შენს ლამაზ ქუჩებს და ახალ ბათუმ სიმღერას გიმღერე იმდენი ხანია მე შენ სამყვავებას ვერი უკვე იმდენი რომ თეთრითმა შემეპარა იხარე ახალო ჩაღარა რომ მოინანიო ძველი ამაზე მართალი სხვა რაღა ვიმღერო რა ჩემო ერთადერთო ჩემო ძვირფასო მითხარ რა გიმღერო რით დაგაფასო ჩემო სიამაყე ჩემო ბათუმო მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო ჩვენი გადაცემა ვაისა და ღვინის მატიანე იწყება მე გახლავთ გადაცემის ავტორი და წამყვანი მეღვინე ბონდო კალანდაძე ჩვენი საზაფხულო ტურნე აჭარის რეგიონში გრძელდება ამჟამად ვიყოფებით ბათუმში ჩვენი მასპინძელია ძირძველი აჭარის რეგიონის წარმომადგენელი საქართველოს სოფლის მეურნეობის მისცემის აკადემიის აკადემიკოსი საქართველოს დამსახურებული მეღვინე ბატონ გურამ პაპულიძე ბატონო გურამ მოგესალმებით კეთილი იყოს თქვენი ფეხი აჭარის რეგიონიდან ერთ-ერთი ცნობილი პიროვნების ჩვენი ტელევიზიის აგროტივის მაყურებლებისათვის მიესალმეთ და შემდეგ დავიწყოთ გადასვლა. დიდი სიამოვნებით მიესალმებით თქვენს მაყურებელს, სხვათა შორის მე ერთ-ერთი მაყურებელი ვარ, ძალიან აქტიური, ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა, ძალიან საინტერესო თემას ეხება გადაცემა და ასე რომ ვფიქრობ, რომ დავანდელი ჩვენ შეხვედრაც ერთ-ერთ საინტერესო თემას შეეხება და დაინტერესდება მაყურებელი. ბატონო გურამ დავიწყოთ თქვენზე, როგორც პიროვნებაზე ლაპარაკი. სანამ მეღვინებაში გადავედი, დაიბადე ქედაში. ვის ოჯახში, რა ხდებოდა, რა ისტორია იყო, ყველაფერი არაფერი არ გამოტოვო. შემდეგ გადადი სკოლაზე და მე ნელ-ნელა მივყვეთ, რომ მოვიდეთ დღევანდელ დღემდე. გაიცნოს ქართველმა მაყურებელმა, ვინ არის ჩვენი რესპონდენტი და ვინ არის გურამ პაპულიძე. ხოთაშორის ასეთ შეკითხვას მისვამენ ყოველთვის ასე ვიწყებ რომ ჩემი ბავშვობა და ჩემი ცხოვრება არაფრით არ განსხვავდებოდა იმ პერიოდში დაბადებული პიროვნებებისაგან ძალიან რთულ პერიოდში მოგვიხდა ჩვენ სწავლა და განათლების მიღება ეს იყო მის შემდგომი პერიოდი მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ რომ აჭარა და ქედის რაიონი ერთ-ერთი ისეთი რაიონი იყო სადაც ფაქტიურად წერაკითხვის უწოდებობის ლიკვიდაციაზე იყო შეტევა მთელი ხელისუფლება გადასული იყო და ტოტალური შეტევა განხორციელდა წერაკითხვის უწოდებობის საკითხებთან დაკავშირებით და ჩემი ბავშვობა მიდიოდა სასწავლო სკოლაში და ერთ პერიოდში იმ პერიოდში დაემთხვა როცა ხელისუფლებამ გადაწყვეტილება მიიღო აჭარაში მენახო მეღვინეობის აღორძინების შესახებ ჩემ ბავშვობას დაემთხვა ეს პერიოდი და მინდა გითხრათ რომ სულ პატარა ასაკში ფაქტიურად მონაწილეობდი ამ მენახო მეღვინეობის აღორძინების პრობლემატიკის გადაწყვეტის საქმეებში უშუალოდ მონაწილეობდი ენერგიების გამოყვანაზე, მისი დარგვაზე, ფორმირებაზე, მწვანე ოპერაციების გაკეთებაზე, სულიად ახალ ბავშვი 12-13 წლის ასაკში მე მთლიანად ვფლობდი ვენახის აგროტექნიკურ ღონისძიებების ჩატარების პოლიტიკას და ეს ძალიან კარგი პერიოდი იყო თუ გახსოვთ თქვენ არ გემახსოვრებათ პროფესორი მაქსიმე რამიშვილის ხელმძღვანელობით პირველი ექსპედიცია წამოვიდა აჭარაში რაც იმათ გააკეთეს ეს იყო პირველი თავი მოუყარეს საკოლექციო ნაკვეთი შექმნეს ქედის რაიონის ცენტრში ყველა ჯიშებს თავი მოუყარეს იმის შემდეგ 50-იანი წლების დასაწყისში ქედაში გაიხსნა ღვინის მარანი ეს ერთ-ერთი უნიშნელოვანესი პოლიტიკა იყო
ეს იმიტომ იყო საინტერესო, რომ იმ ალბედით პერიოდში აჭარა, რომელიც დაპყრობილი ყავდა თურქებს, იქ მუსლიმანური პერიოდები დაემთხვა და როცა დაიწყო მენახეობა მეღვინეობის აღორძინება, ფაქტიურად პლანტაჟი მიდიოდა წერაქვით და ლომით. ძალიან ბევრი ქვევრები იქნა აღმოჩენილი იმ პერიოდში და ფაქტიურად ადგილობრივი მოსახლეობის ცნობიერება შეიცვალა ამით და ყველა მიწამა რომ ეს იყო საქრისტიანო, რომელიც დროებით იყო გადასული თურქეთის გამგებლობაში და როცა დავიწყეთ პლანტაჟი აურაცხელი ათასობით ქვევრი აღმოჩნდა იქ და სხვადასხვა საწნეხელები, ქვის დიდი საწნეხელები აღმოჩნდა, ინვენტარი, სასმისები, ეს ყველაფერი მოსახლეობის თვალს იხდებოდა და ამან ძალიან დიდი გარდატეხა შეიტანა მოსახლეობაში და ამიტომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი აჭარაში მენახმეღვინეობის აღორძინება. კაცრად თქვას, რა დონეზე იყო აჭარაში მენახმეღვინეობა თურქეთის შემოსვლამდე, ამას ვერცეთი მემატიანე მას ვერ აღრიცხავს და თქვენ წიგნშიც არის ბატონო ბონდო მითითებული რომ არ ვიცით და ცნობები არ მოგვეპოვება რა დონეზე იყო, რა ჯიშები იყო იმ პერიოდში, რა ტექნოლოგიით მზადდებოდა ღვინო, მაგრამ ერთი კი არის აუცილებლად ხაზგასმელი რომ იმდენი რაოდენობის ქვევრები აღმოჩნდა ქედის რაიონში, რომ ამ ქვევრებს სხვა რაიონიდან, სხვა რეგიონიდან ვერ ჩამოიტანდა ვერავინ. ესე იგი გამოდის რომ ადგილზე იყო ქვევრების დამზადების კულტურა. ადგილზე თუ არ დაამზადებდი მას, ტონიანი, 2 ტონიანი, 3 ტონიანი ქვევრები და 500 ლიტრიანი ჩვეულებრივია. მოვლენა იყო ადგილზე უნდა დაგემზადებინა ეს კულტურა იატყობა, იყო ადგილზე ზედა რაიონებში ეს კეთდებოდა. დღეს თუ არის რამე მსგავსი ხარ რაღაცა ისე. კი არის, როგორ არა და კეთებს და იმას ახლა სამზადებენ. აგურის ქარხანაც იყო ქედაში, კი, თავის ძროზე ქარხანაც. მეთუნეობა გამძლებული. და რაც თავარია, ბატონო ბონდო, საქმე იმაშია რომ ამ რაოდენობის ქვევრს თუ გამოიყენებდნენ მხოლოდ ღვინისათვის. ესე იგი შესაბამისი ყურძენი უნდა ყოფილიყო. ესეც მაღლარია, თქმა უნდა, მაშინ დაბლარი ყურძენი არ იყო მოდაში. ესე ამ რაოდენობის ღვინოს ამზადებდნენ და ამ რაოდენობის ღვინოს ადგილობრივი მოსახლეობა ვერ დალებდა. ელემენტარულად ვერ დალებდა, ესე იგი რაღაცა ჭურჭლით, რაღაც ალბათ ისიც კერამიკული ჭურჭლით ჩამოდიოდა ბათუმამდე და ბათუმში გემებით საზღვარგარეთ გადიოდა და იყიდებოდა ეს ღვინო. მაშინ ტრანსპორტი იყო მხოლოდ ურემი და ცხენი. ურემი და ცხენი და ბათუმიდან ღვით შეიძლებოდა კიდე გატანა. ალბათ ესეც არის შთამბეჭდავი და ასობით ჯიში არის ადგილობრივი. მე როცა ვლაპარაკობ აჭარულ ჯიშებზე, აჭარა და გურია იმდენად იდენტურია, რომ აქ ძალიან ძნელია ზღვარი გაავლო რომელი აჭარული და რომელია გურიის. ბატონო გურამ, ყველა ძველი მეცნიერი, რომელიც მუშაობდა ამ პელოგრაფიაში, მათ შორის ცნობილი ერვინე ნაკაშიძე, არასდროს არ წერდა გურია ან აჭარა. გურია აჭარის კლიმატური პირობებითაც და ხასიათებითაც და ჯიშებითაც და ყველანაირად ამას ემთხვეოდა. და რაც შეეხება ეხლა 50-იანი წლების დასაწყისში ღვინის მარანი გაიხსნა. ხან სამტრესს ვეძახდით, ხან ხარხანას ვეძახდით, ხან მარანს ვეძახდით და პირველი დირექტორი სხვათაშორის იყო მელოა. ავთანდილ ბატონი მელოა პირველი მეღვინე და ავალიანი შალვა იყო. მოესალმოთ ბატონო ავთანდილს. ისურვებს გამთელობას. ავალიანი იყო შალვა, ავალიანი ცნობილი მეღვინე, ასე ორი კაცი იყო და ესენი იყვნენ ძალიან დიდი პიროვნებები, რომელიც მერე გახდა შამპანური ღვინის ქარხნის დირექტორი და მერე გახდა სამტრესტის მმართველი. ერთ-ერთი ცნობილი პიროვნება არის. უყურებს გადაცემას, ალბათ უყურებს კი რადგან და მამაჩემი მეგობრობდა მაგათთან და ძალიან ახლოს იყო და მამაჩემი თვითონ იყო მეღვინე სპეციალისტი იყო, ძალიან კარგად და კოლმეონობის თავმჯდომარე იყო, მისი უშუალო მოხმარებლობით გაკეთდა ის საკოლექციო ნაკვეთი და როცა კოლმეონობის თავმჯდომარე იყო, მაშინ ყველა სოფელში ფაქტიურად ღვინის პატარა მარნები იყო, კასრები იყო. ეხლა რო ვზახიან. და ამზადებდნენ ღვინოს ადგილზე, არ იყო ახლა მასიური ხასიათი არ ქონდა მას, მაგრამ 10-15-20 ტონა ღვინოს ამზადებდნენ. აი ესენი როცა დადგდებოდა და დამზადდებოდა ღვინო, ნატურალური ღვინო, ამას ბალონებით ჩამოქონდათ ქედაში, ქედიდან ჩამოქონდათ ბათუმში და ბათუმში ქონდათ სპეციალური აი ესეთი წერტებს ეძახდნენ, ადგილზე სვამდნენ და წერტი იყო ასეთი და ამას აკეთებდნენ და მე ხანდახან მიკვირს რომ ეს კოლმეონობა იყო ტიპიური იმ პერიოდში, მე ვამბობ 40-იანი და
50-იან წლებში ტიპიური კოოპერატივი. ახლა დავიწყეთ კოოპერატივებზე ფიქრი, სახელწოდება კოლმეონებისთვის შეგვეცვალა და აგვერქვა კოოპერატივი და აი ზუსტად იმას აკეთებდნენ და თითქოს სოციალისტი იყო, თითქოს კომუნისტური წყობა იყო, მაგრამ იქ იყო დაშვებული კერძმეწარმეობა, ფაქტურად კოლმეონობა თავისთვის ამდენებდა ღვინოს და ყიდდა. და შემოსავლებს ვერ იცხებოდა ხალხს, მოსახლეობას თვითონ. ასე რომ ეს ქედის რაიონში გარდა ყურძნისა სოფლის მეურნეობის გარდა სხვა არაფერი იყო და რა დარგები იყო? თამბაქო დიდი როლი ითამაშა თამბაქო. თამბაქო ბოლო პერიოდებში გაძვირდა კიდეც და თამბაქოს მოსავლიანობა გაიზარდა. მოყავდა თუ აგზაინ აშრობდნენ აშრობდნენ ყველასთან აბარაბო, აშრობა ადგილზე ხდებოდა, მაგის გამოსეთ ნედლი სახით ტრანსპორტირება არ შეიძლება. ადგილზე ჩვენ თვითონ ერთ ტონამდე თამბაქოს მომდადებდით. მამაჩემი თამბაქოს სპეციალიაში ამიდასთან ჩავდიოდი იმის აბრეშუმიჩის გეგმა ქონდა. მაგი ყველას ქონდა, მაგი ყველა სოფელში, ალბათ ყოველ მერე ოჯახს ქონდა ეს სპეციალურად თუთისღები ბიოლა როიზაფენ ჩამოიტანეს, რომელსაც ნაყოფს არიზერობდა, მაგრამ ფოთოლი ქონდა. მაგასაც ყველა სხვა ისინი თუნგოდა რაღაცები. ამიტომ მომბოთ პატრონბონდო რომ ეს იყო ათვისებული, ახლა ვიწყებს თანდათან კიდევ არის სამსახური. უკან დაუბრუნდით ახლა ეს თუცა აბრეშუმის ჭიის საკითხი იყო და ამას ყველა ხელობდა, იცოდნენ ეს დარგი და მეღვინეობა იცოდნენ და თამბაქოს მოყვანა იცოდნენ და საშრობები ქონდა სპეციალურად თელი დღის განმავლობაში მე პატარა ბავშვი ვიყავი. ჩაი არ იყო ხო? ჩაი იყო, პატარა ცოტა რაოდენობით, ყველაფერი იყო პატარა ცოტა რაოდენობით, მეცხოველობა თავისთავად იყო და ყველაფერი იყო რაში. სოფელი სავსე იყო მოსახლეობა. მოსახლეობით სავსე იყო. ჩვენ თვითონ აი ოჯახში 4 ვიყავით, ოჯახში 3 ძმა და 1 და იყო. მამაჩემი მსახურობდა, დედაჩემი და ჩვენ მუშაობდით ყველა. პამიდორი, ტონობით პამიდორი მოხავდა, კიტრი მოხავდა, საზამთრო მოხავდა, ნესვი მოხავდა, ყველაფერი ჰქონდა ფაქტიურად. ვენახი დავიწყეთ. აი 53-14 წლებში ესე იგი რა მიდგომა ქონდა, მე ხშირად პარალელს ვავლებ, როცა მაქსიმე რამიშვილი ჩამოვიდა, არა ბრმად, არამედ თითო სოფელში 2-3-4 მოხუცებულს ვეძახდი, მაშინ 40-45 დასაკში ისწავლეს ყნობის დონეზე. წარე ჩამოვიტანეთ, ჩვენ 53-ში გადავავაშენეთ, ვენახი ჩვენ. ოჯახში 3 კაცი იყო ყნობელები, ჩამოვიტანეთ წარე, ნახეთ ეს დამყენი და ადგილზე გამოვიყვანეთ და თითო ადგილას გავიტანეთ დასარგავად, 2 ძირი დავრგეთ. 2-დან 1 ხომ აიც გაიხარებდა და მე აღარ დავჭირდებოდა ეს. ადგილზე ჩემი ხელით, აი ჩვენი ბავშვები ყველა ვიყავით ჩართული ამ საქმიანობაში და დასავარია ჩამოიტანეს სამყროი დანები. ახლა იოლია და მაშინ მასეთი არ იყო. აი ზუსტად აი მეორე ეტაპზე ცოტა ხნის შემდეგ 50-იანი წლების დასაწყისში ნოდარი ჩხატიშვილი აკადემიკოსი ის ჩაუდგა სათავეში და ჩამოვიდა მერისის არის ასე სოფელი მერისი, დიდი სოფელია, რამოდენიმე სოფელი შედის ამ მერის დაბაში და იქ დაიწყო მაგან მთელი თვეობით მუშაობა, რომ ინერგებოდა და ირგვებოდა ეს და ასწავლიდნენ ადგილობრივ მოსახლეობას თუ როგორ უნდა ემუშავათ ვენახში. ფაქტიურად ბატონ ნოდარი ახალ დამთავრებული პრაქტიკა აიღო. ახალ დამთავრებული ხონდა კი ასე მე რომ ინსტიტუტში მოვეწყე, ნოდარი იყო ასისტენტი. ასისტენტი იყო და იქ რომ ჩვენ გავდიოდით საკოლექციოებაზე, ფაქტიურად მაქსიმე რამიშვილი მე მეუბნებოდა რომ მე უხსნიდი გასვლის საკითხი როგორ უნდა მოყოლიყო და წვანე ოპერაცია როგორ შეტანებულიყო, იმიტომ ეს დეპირად ვიცოდი შეწამლის საკითხი. პრაქტიკულად გავლილი მქონდა ეს ყველაფერი და რა ის იქით მივდივარ ახლა რომ აი ოჯახში აქედან დაინერგა გვინ გქონდა ვენახისა და ღვინის სიყვარული დაინერგა. და გადავწყვეტლება მივიღეთ რომ ტექნოლოგია ფაკულტეტზე ჩამებარებია, მაგრამ ტექნოლოგია ფაკულტეტზე ჩამებარება იყო ძალიან პრობლემატური. შენ გადაცი ბატონო ბონდო, ეს იყო პრობლემატური, იმიტომ რომ იქ ყველა ადგილი დაბრუნილი იყო და სარიშვილი იყო მაშინ ივანე სარიშვილი, რექტორი, რომელიც იყო ძალიან ნიჭიერი კაცი და აჭარას დიდ ყურადღებას აქცევდა, მთას დიდ ყურადღებას აქცევდა და ლიმიტი ჰქონდა. როცა გაიგო რომ ბათუმიდან აჭარელი კაცი აპირებს მეღვინეობის ფაკულტეტზე ჩააბაროსო, მე გამემართლა იმით რომ მე 11 კლასი, მე 10 კლასს დავამთავრე, მე 9 კლასიდან უკვე მუშაობდი კოლმეონობაში. მე 10 კლასში უკვე ერთი სტაჟი მქონდა და მინიმუმი მქონდა გაკეთებული და ერთი წელი კიდევ დამთავრების შემდეგ არ ჩამიბარებია და 2 წლიანი სტაჟი მქონდა. და 25 კაცში მე ვიყავი ერთადერთი სტაჟიანი.
და სტაჟიო არ მქონოდა ძალიან გამიჭირდებოდა მოწყობა, იმიტომ ყველა ადგილი დაბრუნებული იყო და ეს რა პერიოდი იყო, იცი ბატონო, როცა 12 თუ 13 კაცი უკვე 1 იანვარს ჩარიცხეს, რომ სტიპენდიას უხდიდა ქარხნები. გახსოვთ ეს მიულინებით იყო. ეს პერიოდი იყო და დარჩენილი იყო 12 ადგილი. პლუს სხვადასხვა მეღვინეობის რეგიონებს ჰქონდათ ლიმიტი. ლიმიტები ჰქონდათ, კი და უგამოცდა პირველივე, იმაზე ხო 5-ივე გამოცდა, 4 გამოცდა იყო, აბარებინებდნენ და მიდიოდნენ სახში და 12 ადგილზე იყო ბრძოლა. და 12 ადგილას ერთი პიროვნება მე ჩავიდი. წამოვიდით ქედიდან, ჩამოვიდით თბილისში ხარ ცოტა. თბილისში ძალიან კარგი პერიოდები შემხდა, იმიტომ რომ ეს მეღვინეობაშიც თვითონ თანაკურსელები იყვნენ ძალიან განათლებული, თბილისლები იყვნენ უმეტესობა. ეს მურმან ქურიძე ჩვენთან თქვენი ფაკულტეტის ჯემალ სუხიაშვილი, რომელიც ერთ-ერთი გარდაიცვალა და ბევრი გარდაიცვალა, ოთაშოვის კირეულიშვილი იყო, გოშაძე იყო, კიდევ ახალგაზრდა მოგდა სულ ახალგაზრდა ასაკში, თამაზ ყარალაშვილი ყვაველში იცნობდნენ დედი ძალიან კარგი მეღვინე იყო, კანდელაკი იყო, ღონიაშვილი იყო, ლომიძე იყო. კანდელაკი ზურაბი? კანდელაკი თამაზი. და ძალიან ბევრი ასეთი ცნობილი მეღვინეები გახდნენ მე, მაგრამ სამწუხაროდ მე მეოთხე კურსის პირველი სემესტრის ბოლოს უკვე ჯარში გამიწვიეს დეკემბერში და 3 წელი ჯარში ვიყავი და დავუბრუნდი ახალ თანაკურსელებთან მომიწია ინსტიტუტის დამთავრება. თქვენ დამთავრეს? იმა დაამთავრეს და ადრე და 3-4 წლის შემდეგ დავამთავრე მე. თუ დამთავრების შემდეგ დაცვა თუშმანიშვილი იყო კომისიის თავმჯდომარე, ყოფილი მმართველი ყოფილი მმართველი, საკმაოდ წარმატებულად დავიცავით და ძალიან კარგი მიდგომა იყო, იცი, განათლების მიღებისათვის იყო ძალიან კარგი მიდგომა. ჩვენ რო ჩავირიცხეთ, ერთი კვირა არ იყო გასული, გაგვიშვეს მუხრანის ღვინის ქარხანაში. მაშინ ხოსროშვილი იყო დირექტორი და ჯავანაძე იყო მთავარი მეღვინე. სოციალისტები უნიკალური რომ არაფერს არ იშურებდნენ და ჩვენ ყველაფერი გვაინტერესებდა და ყველა მუხრან ბატონის სასახლეში. მუხრან ბატონის სასახლეში ეს იყო ბაზა სასოფლო ერთი იყო მეღვინეების მთელი პრაქტიკა გამიადიოდა ამავე დროს დღეს რომ არაფერი არ ტარდება მსგავსი ყველა სტუდენტს ნაკვეთი ჰქონდა თოხნი და არავდა სხლავდა რაღაცა ცალკე მოკლებით ანეკდოტური რაღაცა და რო ჩაველით ხატიაშვილი იყო თოთაშვილი იყო და გაგვიპირონეს 200 მეტრიანი 25 რიგი და ყველაფერი უნდა გავუკეთებია ჩვენ დაბარვიდან დაწყებული გათოხნა და ახლა თოხი დავდევი ქედაში და წამოვედი მაგის მეტი რა ვიცოდი და 12-13 რიგი დავამთავრე და არც ერთი ჩვენი თანაკურსელი არ ჩამოსულა. არ ჩამოსულა არც თაობარია და მე სუთხალაში ცხოვრობდი და უმხროს კურსელებთან ვიყავი და ვეუბნებოდი რომ არავინ არ დადის და მე გავდივარ მარტო და 12-13 რიგი გავაკეთე მეთქი და თხილად იყავიო შეიძლება არ ჩაგითვალონ და უა ჩემეთლიან მეუბნები ყველაფერი მე ყველაზე მეტი გავაკეთე და არავინ არ ჩამოსულა. თუ მე იმათ რაღაც ორ-ორი მანეთი მიუციათ და ვიღაცა დაუქირებია და ორი მანეთი მოეცა დამატებით და გავაკეთებდი პერიოდში ისე გიჭირდა და ბატონო აი ჩამოხვიდით ქედიდან ჩამოხვიდით თბილისში მოეწყვეთ სწავლობთ აი ქედაში ბატონ რაფაელის ოჯახში 4 სული იყო აი რა იყო იმის სტიმული რომ სამივე ძმები გაყევით მეცნიერებას, გაყევით ამხანე პროფესიას და დღეს თუ შეიძლება თქვას გვარი პაპუნიძე ესე გულისხმობა ბატონი ვახტანგი ვანო და გურა ეს მამა თქვენის დამსახურება, ოჯახის სიწმინდე, პატრიოტიზმი სხვანაირად არ გამოვა ეს თუ ეს ცნობილი ამბავი იყო და ეს ლოგიკურად მასე ჟღერს დედაცია რომ ოჯახში ძალიან უნდათ სწავლა განათლება და რაც დასამალია ვახტანგიმ გაგვიყოლა გზა როცა ინსტიტუტში მოეწყო იმ პერიოდში ქედიდან ინსტიტუტში მოწყობა დიდი საკითხი იყო და რო დაამთავრა ინსტიტუტი წარმატებით დაამთავრა მე ითქვა რომ ასპირანტურაში და კიდე აგრძელებს სწავლას და ჩვენ ვერ წარმოგვიდგინა ახლა უმაღლესი შემდეგ თუ სწავლა იყო ეს ძალიან რთული წარმოსადგენელი იყო და თურმე ასპირანტურაში ჩააბარა ასპირანტურაში მოეწყო მე ჩვენ ყველა თანამედროვე სასოფლო-სამეურნეო ინსტიტუტი ჩვენთვის გახდა სავიზიტო ბარათი ყველა მივდიოდით იქ და რაც თავარია ხელს არ ვაკლებდით სოფელს მაშინ ძალიან იაფი და ტრანსპორტი ნახევარფასად მოვდიოდით ორი მანეთი იჯდებოდა მატარებელი ჩამოვდიოდით ავდიოდით ქედაში ყველა სამუშაო შევასრულებდით 2-3 დღეში და მივდიოდით უკან და ვაგრძელებდით სწავლას
ასე რომ ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო და ოჯახ ტრადიცია ქონდა ახალი წელი შოვა ეს ერთად ეკრიბებოდი ყველა ერთად ვიკრიბებოდი და ამათანინა ეს ძალიან რთული პერიოდი იყო თქვენ ბაზარობონდო წარმოიდგინეთ როცა 4 ერთად სწავლობდით ჩემი და დაუსრულებელზე იყო ჩვენ დასწრებულზე ვახტანგი ასპირანტი იყო ფაქტობრივად და ძალიან දුხჭირი ცხოვრება ჰქონდა რა დასამალია და ყველაფერს ვაკეთებდით რომ ფაქტობრივად მამა და დედა გიგზავნიდათ სანოვაგეს აქედან მიქონდა კი ბევრი რაღაცა მიქონდა აქედან და დააჭინ წარმატებით სწავლობდით სტიპენდია ქონდა და სტიპენდია მეტი ქონდა უფრო და ამით და როცა დავამთავრე ინსტიტუტი საკმაოდ მომზადებული ვიყავი რომ უნდა დავსულიყავი სადაც მეცნიერების კუთხით გადავწყვიტეთ ნიჟარადის ინსტიტუტში ისლა. ჯერ მასალით ინსტიტუტი თავდება და იცავ დიპლომს. თუშმალიშვილი კომისიის თავმჯდომარე კი ბატონო. სად იყავით რომ რაიონში რა თქმა უნდა. ეს საინტერესო ისაა რომ მატიანე ბატონო აი ამან ძალიან დიდი მომცა ცოდნა განათლება მომცა ყვარელში ბოჭორიშვილი გურიჩიძე და მე ერთად წავედით სადიპლომო პრაქტიკაში თანაგურსელები ორივე გარდაიცვალნენ ცხონებულები არ არიან ახლა და ჩავედით მაშინ იყო ზაურ ჩახტაური გაერთიანების გენერალური დირექტორი ვიცნობდით ძალიან კარგად და ახან ვიცნობდით და ვახტი ჩემით მის თანამშრომელი იყო ერთად მუშაობდნენ ეს ზაური ჩახტაური იყო გენერალური დირექტორი მაშინ მოდაში იყო კანდიდატები მიდიოდნენ გენერალური დირექტორები ხელფასის მეტი ხონდა კაცაგან და ხელფასს აბლებდნენ მაშინ და ახან ბატონი ზაური ჩახტაური იყო და ჩვენი ოჯახის ერთ-ერთი მეგობარი იყო მე როცა განაწილება მოხდა ვთქვარი რომ მე ჩვენ გაგვიშვით ყვარელში მით უმეტეს თამაზი ყარალაშვილი და ერთი 5-6 თანაგურსელი ყვარელიდან იყვნენ და წაველით იქ და იქ ცენტრალურ ხახანაში ვიყავით იქ იყო ოთარი ბურკიაშვილი ერთ-ერთი საინტერესო მეღვინე ძალიან და გურამი იყო ვარშეიშვილი თუ თავარი მეღვინე უნიკალური სპეციალისტი და აი გეუბნებით რომ ყველა შეკითხვაზე საფუძვლიან პასუხს უცემდნენ და ხო იცით დამწყები მეღვინე და როცა სწავლობ და გინდა რომ ყველაფერში ჩათვდე და ესენი დაგივდგებოდა მთელი საათობით საამქროში ყველა საკითხზე გავივლიდით და ძალიან კარგად მახსოვს ოთარი ბურკიაშვილი კაკო ბუჯიაშვილი იყო თავარი მეღვინე და ოთარი გავხტარი ეს თვითსუღანი და ძალიან კარგი ის იყო და ასე რომ პრაქტიკამაც ძალიან დიდი მომცა საერთოდ რა ქვია სადიპლომო ნამუშევრის მერე რომელი ქარხანაში განაწილეს არც სადაწასულ ვარ მე სადიპლომო დავიცავი უკვე მივედი ნიჟარადის ინსტიტუტში იქ დავიწყე მუშაობა ნიჟარადის ინსტიტუტში ბაღდადამდე მივადი ახლა ნიჟარადის ინსტიტუტში მივედით დავიწყე მუშაობა ტექნოქიმიური კონტროლის ლაბორატორიაში თქვენც იქ მუშაობდით ბატონო კონიაკის განყოფილებაში ხო კონიაკის განყოფილებაში ხაიძესთან ჟურაბ ჩხეიძესთან იყავი ტექნოქიმიური განყოფილების რუდიკო ჯავაშვილთან ბიოქიმიაში იყო თენგიზაინკაშვილი მაგრამ სანამ გადავიდოდი ჯერ აქ ვიყავი და მე ასპირანტურაში მოეწყე ხამდრანელი გახდა თენგიზაინკაშვილი ერთ-ერთი უნიკალური მეღვინე და ძალიან კარგი აღმზრდელი და ძალიან კარგი სპეციალისტი და მე ვთქვირადად გაყოფილებას გამოვთქვა ყოველთვის და ყოველთვის ვიხსენებ მის დამსახურებას ჩემპიონობის ჩამოყალიბების საქმეში და გიაშვილი იყო დავითი მეღვინეობის განყოფილებაში ხშირად ერთად მივლინებებში დავდიოდით და მის თემატიკასაც ვეხმარებოდი და ვაკეთებდი და დაახლოებით არ არის საქართველოში არ მეგულება ქარხანა რომ რაღაცა ცდები არ ქონოდა ეს ზესტაფონის ქარხანა იქნებოდა მაიაკოვსკი მაშინდელი მაიაკოვსკი ახლა ბაღდადი ეს ყვარლის ქარხანა ეს გურჯაანის ქარხანა მუკუძანის ქარხანა ყველა ქარხნებში ფაქტობრივად შამპანური ღვინის ქარხანაში თბილღვინოში ყველგან მქონდა და მათ შორის საწარმო კომბინატში და თქვენ მუშაობდით იმ პერიოდში ღვინის პიავას გამოსავლიანობაზე დიდხანს 2-3 წელი მაგ დავდიოდით ღვინის პიავა ახალ ნავთლუხში ახალად იწყებოდა ღვინის მჟავის დამზადება და იმის გამოსავლიანობაზე ძალიან რთული ტექნოლოგიური პროცესი იყო თელი სქემები გავაკეთე მაგ ღვინის მჟავის წარმოების კუთხით და იმას მე ხშირად უხსნიდი ჩვენ თანამშრომლებს
74 წელს დაუსწრებელ სწავლების ასპირანტურაში ჩავაბარე კოლია გელაშვილთან. ჩვენ კათედრის გამგესთან მწყინვალე მეცნიერი იყო, მწყინვალე პიროვნება და 4 წლის თავზე ფაქტობრივად დავიწყე თამაზ კანდელაკის რეკომენდაციით ბაღდადის მაშინდელი მაიაკოვსკის ღვინის ახალი ღვინის ქარხანა იყო, ჭუმბურიძე რამაზი იყო დირექტორი, უნიკალური პიროვნება და ძალიან კარგი პიროვნება. 4-5 წლის განმავლობაში ამ ქარხანაში ცდებს ვაკეთებდი და ხშირად ხუმრობდა ბატონი რამაზი, რომ მეცნიერები მყავს მუშებად. ჩვენი ხელით ვაკეთებდი და 600 ტონა ღვინო დავამზადეთ იმერული ტექნოლოგიით. ჩამოვიდანეთ თბილისში და თბილისის თბილვინო ჩამოასხა და გამოუშვა დიმის სახელწოდებით. და ჩემი ესე თქვენი თემა იყო დიმიზე. დიმზე იყო ჩემი იმერული ტიპის ღვინოების ტექნოლოგიის სრულყოფაზე იყო და თამაზ განდელაკი იყო ერთ-ერთი ხელმძღვანელი, ნანძაშვილი ძირითადი ხელმძღვანელი და თამაზ განდელაკი და მათი ინიციატივით და ის ძალიან იცნობდა თელ საქართველოს მეღვინეობას თამაზ განდელაკი. თავარი მეღვინე იყო. ყველანაირად ხელისშეწყობა ჰქონდა და ამ 500 ტონა ღვინოს შენი ტექნოლოგიით არავინ არ დაგამზადებია და მაგრამ სამწუხაროდ აბედნიერად გაამართლა ღვინომაც, ძალიან კარგი ღვინო გამოვიდა, დიმი დაერქვა და მისი რეალიზაცია განხორციელდა და დავამთავრე 79 წელს დავიცავი საკანდიდატო დისერტაცია მოსკოვმა დამიმტკიცა ტექნიკის მეცნიერება და კანდიდატის სამეცნიერო ხარისხი. ბატონო გურამ, აკარგე რომ გაიხსენეს ეს ხალხი თამაზ კანდელაკი. და წინვალი ჭუმბურიძე. ბატონო ის კოლია გელაშვილი. და ანდროლაში ენოქიმიის უნიკალური სპეციალისტი და ძალიან მეცნიერები მაშინ იყვნენ ძირითადად პრაქტიკულში მეღვინეების და წასული მეცნიერებაში და ყველა თემა რომელსაც მუშაობდა ისინი აკონტროლებდა თავზე ადმენ. კი ბატონო. დამთავრდა სტუდენტობა ხართ კანდიდატი და იწყება ახალი ეპოქა. ახალი ეპოქა ყველა მაშინდელი თბილისელი იქნებოდა თუ რაიონიდან ჩამოსული ახალგაზრდისთვის ნიჟარიძის ინსტიტუტი. რო გითხრათ ახლა მე რამოდენიმე შეთავაზება მქონდა ფოთაშურის ღვინის ქარხანაში მთავარი ინჟინერად წასვლისა, გაერთიანების მთავარი ინჟინერად წასვლა. იქ ძალიან ბევრი მეგობრები მყავდა, ეს არის ბაჟა მამაიაშვილი, რომელიც სამტრენის მმართველი იყო დიდი ხნის განმავლობაში, ზურაბ სტურვა, სიღნაღის გაერთიანების დირექტორი იყო, თენგიზ ტაბადაძე იქ მუშაობდა. დიმბანში და ყველ ბევრი თხოვდა რომ მე თავარი ინჟინერად წავსულიყავი, მაგრამ მე ვერ ავიღე ეს მართლება, იმიტომ რომ ცოტა შიშარასა ვარ ამ დარგში. მე გითხრათ რომ პატრონის გაეშე მეღვინეობაში ცოტა ფონს გასვლა ცოტა რთული იქნებოდა და ამიტომ მეღვინეობის კუთხით წაველი დისერტაცია გავაკეთე და ჩვენი დღეს ნიჟარაძე თავაზობს და ამ ნიჟარაძესაც დათავაზობს ელგუჯა შველიძის რეკომენდაციით. საგულებ დავამატებ საქართველოს კვების მრეწველობის კვლევითი ინსტიტუტის დირექტორი პროფესორი ნიჟარაძე და როცა ნიჟარაძე ვლაპარაკობთ, მე კატეგორიულად შემიძლია ვთქვა, რომ კვების მრეწველობა სამეცნიერო საწყისებზე გადაიყვანა პროფესორმა ნიჟარაძემ. ამ დროს იყო დამოუკიდებელი ერთეული რუსეთის დაქვემდებარებაში იყო და ყველა მიმართულებით ეს ძალიან რთულია, ვინც გამოცადა ინსტიტუტის ჩამოყალიბება, ახლა მე ეს გადამხდა, ვიცი და რაც ნიშნავს ინსტიტუტის ჩამოყალიბება, როცა ყავს 20 კაცი, ხდება 350, შესაბამისი თემატიკის და ემატება სასწრელი ბაზები. ხო, სასწრელი ბაზები და ამ დროს ნიჟარაძემ თავი მოუყარა ერთი კადრების სამჭედლო გახდა და არ არსებობს საქართველოში ღვინის ქარხანა კვების მრეწველობის ობიექტი, რომ ჩვენი ინსტიტუტის სკოლა-დამთავრებულები იქ არ იყვნენ. მათ შორის მე და თქვენ თანამდებობებზე სულ ყველა დიდ თანამდებობებზე, სამტრენის ჩამოთვალოთ მინისტრი ჭილიკაძე. სამტრენის მმართველი მამაიაშვილი, სამტრენის მმართველი ლუდის ბარონი გოგითოფაძე კი ჩაპანისტები ვაჟაულაძე ბახტაძე ბახტაძე მურაქურიძე დირექტორის მოადგილე ჩვენი ინსტიტუტის დღევანდელი ჩვენი ენერგთა კავშირის თავმჯდომარე და ეს კადრების სამჭედლო ისე იყო კივი მიხელაძე წინვალე კი უნივერსიტეტში ეს იყო ხალხი ალესესიაშვილი ეს იყო ხალხი რომელიც იმ დროს
იყო მაღალ თამილა ღოღაძე დალი რო წავყვე შორს არავინ არ გამომშვეს და მე მინდა ეს ყველა ნიჟარადის ინსტიტუტებს მიესალმო და უშუალოდ ის სიკეთე რაც გასმა დაგვანახია. მე არ დამავიწყდება ის პერიოდები და როგორი მეგობრული დამოკიდებულება იყო ერთმანეთთან და როგორი ერთმანეთის ხარდაჭერა იყო ეს შექმნა ყველაფერი პროფესორმა ნიჟარაძემ. მას მის სახელთანაც დაკავშირებული და ამდენად ამაგი დაუფასეთ ეს სხვა საკითხია კიდე და ეს სხვა თემა არის და ძალიან სამწუხაროა. მაგრამ გურამ არ დაგავიწყეთ რომ ეს ანდროება ნიჟერიის აშენებულ შენობაში მეორე ინსტიტუტი იყო კიდე. ჯომარჯის საკონსტრუქტორო ბიურო იყო. და ინსტიტუტი კიდე ჯომარჯის. აი მაგას ჩემი ყველა დამსახურება აი შველიძის დამსახურება არის ჩემი წინსვლა და ცხინვალი ინჟინერი. ის ინსტიტუტი გავხსენეთ ბათუმში ახლაც რა მოგვიანებით ამაზე გელაპარაკებით რომ ნიჟარაძეს ისეთი ნაბიჯები გადადგა რომ ძმას არ გაუკეთებს იმ საქმეს რაც მაგან გამიკეთა არავითარი დამოკიდებულება ისეთი იყო არც ძალიან მეგობრული დამოკიდებულება კაცური დამოკიდებულება ჰქონდა უბრალოდ ელემენტარულად და მეორე რამეში მხარი დამიჭირა და ნიჟარაძე როცა შემომთავაზა მათი ფილიალი იყო ბათუმში ფილიალის დირექტორი გადავიდა ციტის კომბინატის დირექტორად გამოთავისუფლდა ადგილი, აქ უნდა დაენიშნათ იყო ასეთი ჯემალი ჟორდანია, ციტის კომბინატის დირექტორი, კარგი ინჟინერი და ძალიან დიდ პატივს სცემდა ნიჟარაძეს. და მისი კანდიდატურაც იყო ფილიალის დირექტორად და ამ დროს ავარიაში მოყვა ბათუმში და გარდაიცვალა. და დარჩა ფილიალი და ეძებდა კადრს, ვინ გაუშვოდა და აი შველიძე ჩავიდა და უთხრა რომ მოდი პაპონიძეს შევთავაზოთ, რამოდენიმე წლით წავიდეთ, ცოტა უჭირდა ფილიალსთან და მაგი მიხედავს ამ ფილიალს და მე გადმოვიყვანოთ და არ წავა ნიჟარაძემ თქვა და ამ დროს დამიძახა შემოთავაზა 2 წლის თუნდა ადამიანებთან დამიჭირო მხარი და წახვიდეო და მე დაბრუნდები უკეთეს თანამდებობას მოგცემო და ის 2 წელი გახდა 30 და 40 წელი ბათუმში. არ გასულა რამოდენიმე ხანი ბატონო ბონდო 1-3-4 თვე და ჩვენ შეიქმნა ხილბოსნეულის მეურნეობის სამინისტრო. და იმ ბრეჟნევის ხელმოწერით იმ ორგანიზაციებში რომელიც ხილბოსნეულის მეურნეობის სამინისტროს გადასცეს ბათუმის ფილიალი აღმოჩნდა. ნიჟარაძე დარჩა პრეზიდენტის სამინისტროში და ჩვენ აღმოჩნდით ხილბოსნეულის მეურნეობის სამინისტროში. ცალკე ხილბოსნეულის მეურნეობის სამინისტროში ფილიალი არ შეიძლება ფილიალად ყოფილიყო, ან რომელიღაცა ინსტიტუტის ფილიალი გავხდარიყავით და ან მის ბაზაზე უნდა შეგვექმნა სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი. და მოსკოვმა დაგვიჭირა, პენენკოვი იყო, სეულ სერგეევიჩ ვეძახტით სამინისტრის მოადგილე იყო, ლეინის მოადგილე იყო, აქ პრეზიდენტის სამინისტროში და ლენინი არ ეგონდა. ოზევან ლეინი. ის გადმოვიყვანეს, ის იყო მიმიდან იყო მოლდავეთიდან. თელი სასწემადგილობა წამოიყვანეს მოლდავეთიდან კონსერვის სპეციალისტები. და ჩამოიყვანეს და ეს მოადგილედ დანიშნეს, სანამ მინისტრს დანიშნავდნენ, ჩვენ უკვე დავიწყეთ ფიქრი ბათუმის ფილიალის ბაზაზე შეგვექმნა სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი. აი აქ კიდევ ერთხელ იყო ასეთი ჭკიცკაცი და არის ახლაც ბაგატერიოვი, ანდრეია ბაგადარიოვი, მეცნიერების ტექნიკის სახელმწიფო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე იყო, მარჩუკის მოადგილე იყო, ის გამაცნო შველიძე, ელგუჯა შველიძემ ის დაგვეხმარა და 6 თვეში სამეცნიერო-კვლევითი და ექსპერიმენტულ საკონსტრუქციო ინსტიტუტი ჩამოაყალიბეთ ბათუმში. ბათუმში შველიძეს ჰქონდა მეხუთე განყოფილება. როგორც იქ იყო დაქვემდებარება ნიჟარაძის ინსტიტუტში. უშუალო არ იყო, ბუღალტერია ცალკე ჰქონდათ, აქ ჰქონდათ ფილიალი და ფილიალში გვერდით იყო მეხუთე განყოფილება, მისი კარგი თემატიკით და კარგი საკითხებით. რომელი წელია ეს რომ დანიშნეს? ეს არის 80 წელი, 80. დაოჯახებული ხარ თქვენ? არა, 80 კი ხართ უკვე დირექტორი. აქ გემსახურებად ხართ, ესე იგი აჭარ მთავრობაში საპატიო წევრი, სოფლის მეურნეობის დარგში, აქვე არის ვანო თქვენი ძმა. ის ვანო დირექტორის მოადგილე იყო ჯერ და მე პროგრამის დირექტორი გახდა. აი რა საკეთებდა ეს ინსტიტუტი? ინსტიტუტი ასე იყო, კომპლექსური ინსტიტუტი იყო, სამეცნიერო-კვლევითი და ექსპერიმენტო საკონსტრუქტორო და აი აქ მინდოდა მეთქვა რომ თავისი ინიციატივით მეხუთე განყოფილება ვაჩუქა ფაქტურად გადმოგცა თავისი თემატიკით და თავისი თანამშრომლობით. ამას არც ერთი არ გააკეთებდა. მოსკოვში კვების მეცნიერების სამინისტროში წამყვან და თავის მოთავე ორგანიზაცია გლავკასო ეძახდნენ. შემიყვანა და მითხრა რომ აი გურამ პაპონიძე არის ამ ინსტიტუტის დირექტორი და ჩვენ ეს განყოფილება გადავწეთ. და განსვიფრა ვედამალა ვერავინ.
როგორ თქვენ ამას შეიძლებითო კიო ეს ასე უნდა გადაწყდეს და ფაქტურად იქ გადაწყდა ცალკე იმ განყოფილების გადმოცემა და ჩვენ მაგარი დანადგარები და რაღაცები გავაკეთეთ და ხო და აი თემატურად გარდა ციტრუსებისა რაზე მუშაობთ? ჩვენ პარალელურად დავიწყეთ მუშაობა მეღვინეობასთან, ლიქიორებთან მუშაობა, ჩვენ დავიწყეთ ვიტამინი P იყო სამედიცინო პრეპარატი და ბოლოსი მივედი იქამდე რომ 80-იან 2000 წელში 2002 წელი იყო შევადგინეთ აჭარაში ხელმეორედ მეღვინეობის აღორძინების ასეთი ხანგრძლივი პერიოდის პროგრამა და დავიწყეთ ფიქრი მაშინ იყო თქვა ვწდები დათო აბაშიძე მე დაიჭირეს ეს დათო აბაშიძე იყო მინისტროს თავმჯდომარე ახლა ის ალბათ გვისმენს დათო აბაშიძესთან მივედი და ვუთხარ რომ ბატონო დათო თქვენ და ფინანსების აღარსა პატარა წყაროს გამომინახავთ პატარა წყაროს მე შემიძლია ჩაუდგე სათავეში და გამოვიყვანო ნერგები და უსასყიდოდ გავცეთ ხალხს იმიტომ რომ ხალხი დაინტერესებულია ფული არ არის და თუ ამას გავიგებ მე მაგ საკითხს გადაგიწვდაო და მართლაც 30000 მანეთი გამონახა იმ დათო აბაშიძე ის მე შეიძლება აღარც ახსოვს მაგას მაგრამ იქიდან დავიწყეთ ჩვენ და 10000-ობით, 100.000-ობით ნერგი გამოვიტყვანეთ. ეს იყო ჩხავერის ნერგი, ეს იყო ცოლიკაური, ეს იყო ოჯალეში, ეს იყო ალექსანდროული, ყველა ეს ჯიშები, რომელიც ყველაზე კარგ საინტერესო იყო, ჯერ ჩვეულებრივი ტრადიციული მეთოდით დავიწყეთ გამოშვება და ცოტა ხნის შემდეგ ნოდარი ჩხატიშვილმა მითხრა, რომ წვან ენერგიები შეიძლება უკეთესი დარჩეს და დავიწყეთ წვან ენერგიების გამოყვანა სპეციალურ ჩულაკებში და გაქონდა ეს დიდი რაოდენობით და ახლა ზუსტად ის არის ის ჩხავერი, რომელსაც აბარებენ და ჩარჩენ თქვა 150 ტონა ეს პატარა არ არის და ისიც მინდა გითხრათ რომ ჩხავერი არის ერთ-ერთი უნიკალური და საქართველოში თუ ერთი ჯიშია ალექსანდროვა და მუჯურეთულია ძალიან ძვირად ღირებული და მესამე ადგილას ალბათ დგას ჩხავერი 5 ლარიღის კილოგრამი 5 ლარად ყიდის წარმოებელი ამბობდა ჩვენ შევძელით მშრალი ღვინის დამზადება აგერ არის დავამზადეთ ცხრიალა ღვინო გახსოვთ ჩვენ დეგუსტაცია ჩავატარეთ ცხრიალა ღვინის დეგუსტაცია და საკმაოდ მაღალი შეფასება დაიმსახურა გამოვიყვანეთ ბუნებრივად ნახევრად თბილი ღვინო ჩხავერიდან დანარჩენებზე და სმირის ძალიან დიდი მუშაობა ძალიან კარგი შედეგი მოგვცა ღვინო ჩალარზე ეს იცით თქვენ ტექნოლოგია და გრან-პრი მიიღო დეგუსტაციებზე ამ მართლებით შეიძლება მუშაობა და მე ვფიქრობ რომ სულ მოკლე ხანში აორდინდება კიდევ ვაზი აჭარაში და უნიკალურია ვაზი ცოლიკაურიც გემოიწვევებით განსხვავდება დასავლეთ საქართველოს ცოლიკაურიცაგან და ჩხავერიც გურია აჭარის ჩხავერი ერთ-ერთი უნიკალურია თავისი გემოიწვევებით და ამ მართლებით ალბათ მუშაობა წავა და აი აქ ქონდა ძალიან კარგი წარმატებები და ვფიქრობ რომ ხალხიც ძალიან კარგად დაინტერესდება ამ მართლებით. ბატონო გურამ, შემდეგი ეტაპი პარლამენტი. ეხლა შეეხება პარლამენტს 90-იან წლებში, როცა პირველად მრავალპარტიული არჩევნები დაინიშნა მაშინ კომუნისტური პარტია სწორეგზად დაადგა და ფუნქციონერები კი არ წამოაყენა დეპუტატობის კანდიდატებად, არამედ დამსახურებული ცნობილი პიროვნებები მეცნიერებიდან და საზოგადო მოღვაწეები და მათ შორის ქედის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ვიყავი მე 7 პიროვნება იყო და 7 კაცში გავიმარჯვე და გავხდი საქართველოს უზენაეს საბჭოს წევრი და დამოუკიდებლობის აქციზე ხელი მაქვს მოწერილი. მოგითხრათ ახლა ჩემი მისია პარლამენტში უზენაეს საბჭოში შევასრულე მეთქი ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მოკლე პერიოდით 1 წლამდე არ იყო გასული რომ მათი იმ პერიოდის პრეზიდენტმა ფაქტიურად ჩვენ დაგვითხოვა კომუნისტური პარტიის დეპუტატები და ძალიან ცუდი გააკეთა ეს ხოთაშვილის ეს გაუთვლელი ნაბიჯი გადადგა, იმიტომ რომ იქ ისეთი დამსახურებული პიროვნებები იყო 67 კაცში ფაქტიურად იყო 4 თუ 5 ფუნქციონერი. დანარჩენი იყო ეს როინ მეტრეველი გვერდითელი ცნობილი მეცნიერები, დამსახურებული პიროვნებები, რომლებსაც შეეძლო ძალიან დიდი სიტყვა ეთქვათ და ჩვენი გამოშვების შემდეგ ფაქტიურად უმართავი გახდა, კონცენტრაცია მოხდა ოპოზიციის და ფაქტიურად უმართავი გახდა. მე ხშირად ლაპარაკობ, რომ
ეს გარდამავალ პერიოდში, როცა კომუნისტური პარტია და სოციალისტური წყობა უკვე დამთავრდა, აი ძალიან ჭკვიანური მოფიქრებული ნაბიჯები უნდა გადაგვედგა, რომ შეგვენააშენებია ის პოტენციალი, რაც გაგვაჩნდა. ეხლა მე არ ვიცი ვინ მე არც მივსტირი არც ეს პერიოდს და მე უბრალოდ გულიმწდება, რომ აი თუ გინდათ ავიღოთ ჩვენ ლაპარაკობდით კერძო საუბარში კოლმეონობის პერიოდი. კოლმეონობაში იყო კოოპერატივი, ფაქტურად იყო კოოპერატივი. კოლმეონობაში მე ბავშვი ვიყავი, რომ ყველა კოლმეონობას ჰქონდა მარანი, გვინოს ამზადებდა და ყიდდა. თავისი ეტიკეტი. ხო, თავისი ეტიკეტი ჰქონდა და თავისი ბომით ყიდდა, როცა ნატურალურ გვინოს ამზადებდა. ეს ჰქონდა ძალიან წირი იყო, მაშინ ტექნიკა დიდხანს არ ჰქონდა ჩვენ მეღვინობაში, ახლა თუ რომელიმე დარგი განვითარდა, ახლა განვითარდა, მაგრამ მაშინ სად იყო? შეიძლება შედარება. ხო, მაშინ იყო იმას საჭმელი და წნეხი. რუსული წარმოების. ხო, რუსული წარმოების და ამას ასხამდნენ კასტრებში და ადუღებდნენ და ამას მე ჩამოქონდათ ბათუმში და ყიდდნენ, თვითონ ყიდდა. და ეს ფული მიდიოდა კოლმეონობაში. ამაზე დაშლა კი არ იყო საჭირო. ეს რა პერიოდია იცით, ბატონო, როცა მანქანებიც ყავდათ, კანტორებიც ჰქონდათ, შენობაც ჰქონდათ, საშუალებებიც ჰქონდათ, ვაზიც ჰქონდათ, ყველაფერი ჰქონდათ. მუშახელიც იყო. ხო, მუშახელი იყო და ათვისებული ეს ჰქონდათ, ათვისებული ჰქონდა ხალხს. იმას დაარქვი კოოპერატივი, ახლა ქმნიან და ვერ ქმნიან, იმიტომ ამას ფული დაჭირდა, ამას მანქანა დაჭირდა, ამას დანადგარი დაჭირდა, ამას და ვერ მოაბეს თავი. აჭარაში ჩვენ დავამუშავეთ ერთი ასობით კოოპერატივი დავაარსეთ ქაღალდზე. მაგრამ მარცეთი არ მუშაობს. იმიტომ რომ ნოლიდან დაწყება ძალიან რთულია. საბჭოთა მეურნეობას დაარქვი შეპესესო ეძახით. დაარქვი შეპესე და გააგრძელე მუშაობა. რატო ანგრევ? გავევიდეთ შემდეგ ეტაპზე. ბათუმის ღვინის ფესტივალი. ბათუმის ღვინის ფესტივალი. ბატონო. მეუფეს დიმიტრის ინიციატივით იყო პირველი ნაბიჯი აჭარაში მევენახეო მეღვინეობის აღორძინებისა. ბატონო მეუფემ გადაწყვიტა ეს საქმე აჭარაში მაღალ დონეზე დაიყენებინა და ვინ თუ არა ბათუმში ყოფი ორი მეღვინე ბატონი ვახტანგის ჩახვარის და თქვენ დაგიცახეთ. ბატონი ვახტანგის დაევალა საორგანიზაციო კითხვები, ნიმუშების შეგროვება, მისი ლაბორატორიული ანალიზების ჩატარება, ხალხის შეგროვება და თქვენ უწყვეტლივ იყავით ამ სადეგუსტაციო კომისიის თავმჯდომარე. ბატონო, თქვენი ინიციატივით მეუფეს არაფერი არ უთქვია, ვინ მოიყვანეთ, მეუფემ გითხრათ, ურამ შექმენი კომისია, რომლის პოტენციალს არავის არ იქნება იჭვი და იქნება მიუყურებლებელი. და თქვენ შეაგროვეთ 10 კაციანი უმაღლესი დეგუსტატების დონე. დავიწყეთ 5 ნიმუშით, ავედით 300 ნიმუში. რამოდენიმე მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ჯერეთი თვითონ ფესტივალის მიგნება, რომ ეს ჩატარებული იყო. საქართველოში ასეთი მსგავსი ფესტივალი არ ტარდებოდა. უფრო სწორედ ღვინის ფესტივალიც არ ტარდებოდა იმ რანგში. ფაქტიურად მეუფე დიმიტრის ინიციატივით ეს მოეწყო და ისეთი ნიშანდობრივია, რომ ეს ფესტივალი ტარდებოდა ბათუმში. აქაც ძალიან დიდი აზრი იყო ჩადებული. და როცა პირველად შევიკრიბეთ მეუფესთან და დაიწყო იდეები ასეთი რაღაცა გავაკეთოთ. პირდაპირ გითხრათ, ცოტა ეჭვი შემეპარა, რომ რა შედეგებზე გავიდოდით და მაშინ ჩამოყალიბდა აზრი, რომ სადეგუსტაციო კომისია უნდა შექმნილიყო, ნიმუშები უნდა მიგვეღო და ოჯახში დამზადებული ღვინოების ეს ტრადიცია საქართველოში ძალიან ფეხმოგიდებულია. მე არ მეგულება მსოფლიოში მეღვინეობის ზედმეტაკლები წარმატებული ქვეყანა, სადაც აი ამ დონეზე იყოს ფეხმოგიდებული ოჯახში დამზადებული ღვინოების და მისი ავტორიტეტი და კაცი რომელიც გესტუმრება თუ ოჯახში დამზადებული ღვინოებით გავმასპინძლები, ამაში ხედავენ ძალიან დიდ პატივისცემას. და ამიტომ ეს ერთი მხარეა და მეორე მხარეს თუ ამ საქმეს ტურისტს მივაბამთ, ტურისტი რომ მოდის, იმას ქართული მეთოდით დამზადებული ღვინო ნაკლებად იზიდავს და უფრო მეტად აქცენტი აღებული ოჯახში დამზადებული ღვინოებზე. ამიტომ ოჯახში დამზადებული ღვინოების ხარისხი ეს სხვათა შორის არ უნდა იყოს ჩვენთვის. ოჯახშიც უნდა დამზადდეს იმ დონის, რომ რეკლამას ის რიგითი მომხმარებელი უკეთებს და თუ ოჯახში დამზადებული ღვინოები რაღაც წუნს შეიცავს თუ არ ვარგა თუ იმ შთაბეჭდილება
ექმნება საერთოდ საქართველოს მეღვინეობაზე. ამიტომ ეს არ უნდა მივიჩნიოთ ცალკე საკითხად ოჯახში რომ მზადდება და მის ხარისხი. აი ეს ეს იდეა ჩადო მეუფე დიმიტრიმ და დაიწყო ამაზე ფიქრი და არ დაგავიძეთ ეს ის დროა როდესაც აჭარაში და გურიაში მეუნახება ტარია და აჭარელი კაცი მიდის წითელწყაროში გურჯაანში ყიდულობს კურძეს ცებაფანის ტომრებით მოაქვს აქ მერვე სასწაულს აბაზარა შეკეთებს გულს და აი მაშინ გაფუჭდა ღვინო და ეს პერიოდია აძალებდნენ ბიზნესმენებს რომ 10 ტონა ურძენი შეესხიდათ კახეთში, ჩამოეტანათ ბათუმში, აქ დაემზადებიათ ღვინო და ეს იყო ყველაზე ეს იყო ნეგატიური და იქიდან კარგ ღვინოს ვერაფრით ვერ დაამზადებთ. ეხლა მთავარი ის არის რომ ეს არ იყო ისეთი დეგუსტაცია. დეგუსტაციაში ერთი მე ყველა ჩემი მეგობარია, მეღვინეობაში მოვიხარშე ფაქტიურად და ყველა ცნობილი მეღვინეები, დეგუსტატორები თან ასაკოვანი ხალხი ჩამოვიყვანა, იმიტომ რომ აქ არ იყო მარტო ღვინის გაშინჯვა და რაღაცა ქულის დაწერა. და არავის არ უთხოვს ვარი. ნუ არავის ყველა უგლებრივ დადიოდა. აქ იყო თენგიზ ნაიდაშვილი რამოდენიმეჯერ მონაწილეობდა, ოთარი კვესიდაძე რამოდენიმეჯერ მონაწილეობდა, ეს იყო ხოსიტაშვილი, მარინა ხოსიტაშვილი, თქვენ უწყვეტად ყველა ფესტივალის მელი არ გამოგიტოვებია მურმანქურიძე, ვაჟაულაძიშვილი, მამაიაშვილი, ზურაბსტურვა ბახტაძე, აბზიანიძე, ეს ყველა მონაწილეობისშვილი თავისთავად ესე იგი დაგვინახა მეუფე თქვა რომ საიდან შეკითხა ესე კითხვა დამისვოს ამდენი ცნობილი მეღვინე როგორ შეყარეო და აი ამ ეს იცი მეცნიერებაში გადაიზარდა ეს ღვინოს მარტო კი არ შინჯავდით არამედ მის ქიმიურ მონაცემებს ვაკეთებდით ძირითად მონაცემებს მთლიანობაში ვერ შევსწავლით მაგრამ მეწარმემ იცოდა მისი ღვინის ძირითადი კომპონენტები რაც ქიმიური შედგენილობით იყო და ყველა ჯილდოსხებულობდა ყველა მონაწილე თავისი სპეციალურ სიგელებს ადლებდა მეუფე და დაჯილდოებებით კიდევ ხდებოდა ჩვეულებრივად. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, როდესაც პომპეზურად ხდებოდა ცერემონია თეატრში მეუფეს დამატებით წამყვანი აცხადებდა დეგუსტაციის წევრები კი წაგებულს ერთხელ არ ქონია პრეტენზია რომ ჩემი გულო გაიმარჯვა თუ არა ისეთი თემა იყო და რაც თავარია ბატონო გახსოვთ თქვენ ჩვენ მეწარმეებთან შეხვედრა გქონდა აი იმ ფაქტს ამას თქვენ ატარებთ ინსტიტუტში არ წმუნებდით 50-60 მეწარმე მოდიოდა და კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩვენ სამეცნიერო პრაქტიკულ კონფერენციას ვატარებდით ფაქტიურად და ვიყენებდით თქვენ აქ ყოფნას ამ დამსახურებული მეღვინეების ამ უდიდეს გამოცდილებას და ამას ჰქონდა დახმარე მასალების ფირმა ჩამოიყვანეთ ჩვენი საგიგო საშუალებები მესხი ერთ-ერთ გამარჯვებულს პრესი გადაცა და რამდენი ის რა ქვია სახელობითი პრემიები იყო სამი შვიდიანმა გადასცა პრესი და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და სხვათა შორის აი სტამბეჭდავია ერთი რაღაცა ჩვენ 10-მდე ჩავატარეთ დეგუსტაცია და დასაწყისში რა ხარისხის ღვინოები მოდიოდა და ბოლო დეგუსტაციებში რა ხარისხი თუ ადრე ბევრ ცუჩში კარგს ვიჩევდით ბოლოს ბევრ კარგში საუკეთესოს ვიჩევდით თუ გახსოვთ თქვენ 150 ნიმუშამდე ავიდა და ბატონო ვახტანგი ჩახოძე მითხეს 300-მდე ავიდა და ყველა მონაწილე ახლაც მე დარწმუნებულად თქვენთანაც მოდიან და გთხოვულობენ რომ როდის ჩატარდება კიდე აინტერესებს თქვენ შევაჩერეთ მაგრამ მე ვფიქრობ რომ კიდე მაინც უნდა გაგრძელდეს ამ მართულებით მუშაობა ეს ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება არის ერთი მეღვინის სტატუსის კარგია იმიტომ რომ ეს ადგილებიდან მოდის პრობლემები თუ რა პრობლემებს ეჯახებიან იმიტომ ჩვენ ტელეფონითაც გვაქვს მეღვინეობის კუთხით ერთ-ერთი კოორდინატორი ვარ ჩვენ აკადემიაში სოფსმონოვის აკადემიაში მე მეღვინეობის კოორდინატორი ვარ ჩხარტიშვილთან და სხვა პიროვნებებთან ერთად და ტელეფონებიცა დაგძანილი და ხშირად მირეკავენ და მეუბნებიან თქვა არ ზადუღდა ღვინო ან რაღაცა და დაავადება აქვს როგორ უმკურნალოთ როგორ უნდა გაკეთდეს ბატონო ასავარია საორგანიზაციო კომიტეტი ვახტანგის ჩახოძის მეთაურობის ყოველ წელიწადს უშვებდა ახალ კატალოგს ეს ცალკე საკითხია კიდე ცნობარი სადაც დაწყებული ჯაჭიდან დამთავრებული
შამპანიურამდე იყო ყველაფერი ის რაც უნდა იცოდეთ მეღვინეობა. ეს ძალიან მაგარი საქმე იყო, აღორძინა მეღვინეობა, თქვენც მონაწილე მიიღეთ, შეგვიძლია აზრი იყო მეღვინეს და ეხლა გადავიდეთ ახალ თემაზე. ახლა მე მაინც მინდა ვახტანგის ჩვენ ერთი წლით მეტ ადრე დავამთავრე ვახტანგი ჩემ მომდევნო კურსზე იყო. ჩვენ ვახტანგის მე ვიცნობდი ჯერ ინსტიტუტის პერიოდიდან და ბევრ რაღაცებში შეხებები ჰქონდა და რაღაც კონსულტაციებსაც უტარებდი უკანა კურსელებს და ბევრ საკითხებში და ვახტანგი არის ერთ-ერთი როგორც ზურაბ კათენაძე აჭარაში მოქმედი მეღვინე რომელმაც ქარხანაში ბატონო გურამ თქვენ დაწნარდით აი აჭარის მოგზაურობის დროს ჩვენი გადამღები ჯგუფი როგორც თქვენთან არის სტუმრად ისე იქნება ჩაყვანთესთან და კათენაძესთან ჩვენი ეს თქვენი იმისი ბიზნესით ფლიანად აჭარის დღეები გადავიდეთ ახალ თემაზე გურამ პაპუნიძე საქართველოს სოფლის აკადემიის აკადემიკოსი მაგით არქე დიდი თემა არის ვიდრე მაგურებენ უნდა იცოდეთ ყველაზე ყველაფერი მაშინ კიდევ მეტრეველი იყო აკადემიის პრეზიდენტი ვალერიანი ერთ-ერთი უნიკალური პიროვნება წევრ კორესპონდენტი გავხდი 4-5 წლის წინათ ნამდვილი წევრი გავხდი აინტერესებულად თანამშრომლობ არა მარტო მეღვინეობის კუთხით არამედ სოფლმეურნეობის ყველა მიმართულებით ფაქტიურად რეგიონალურ ჭრილშიც და ხშირად მიწევს გამოსვლები მეღვინეობის კუთხითაც და საკონსერვო მრეწველობის კუთხითაც და ნედლეულის გადამუშავების კუთხით იქ არის წყინვალე სპეციალისტი ცკიტეშვილი ზურაბი კარგი სპეციალისტია და აკადემიკოს დივანია ჩვენი თვითონ გურამ ალექსიძე პრეზიდენტი უნიკალური პიროვნება არის ან მეჩაი კუნჭულია პრეზიდიუმის წევრია გივი ჯაფარიძე მოადგილეა პრეზიდენტის ასათიანი ეკონომისტი რეზო ასათიანი ძალიან ბევრია ყველას ჩამოთვლა ძალიან გამიჭირდება და ნოდა ჩხატიშვილი თავისთავად აჭარისათვის ერთ-ერთი პიროვნება არის მის გარეშე აჭარაში ბევრია როგორც ვიცი და თქვენთან აქტიურად თანამშრომლობ, თქვენ ხართ ერთ-ერთი აქტიური მოწვეული, რომელიც არ აცდენს არცერთ ღონისძიებას. არ ვაცდენ, იმიტომ რომ თქვენ დარგი გიყვართ, გაფასებენ და მეუბნებია ყოველთვის ჩამოსვლა, ყოველთვის არის ერთი ხმა იმ რეგიონთან საჭირო ქვია. ბატონო გურამ, მე ნელ-ნელა ესე იგი ყველაფერს განვიხილებ და მე მინდა აი ინსტიტუტში მოღვაწეობის დროს თქვენ ძალიან დიდი პრაქტიკა მიიღეთ, როდესაც საქმე მიმლევით იყავით ამერიკაში, იტალიაში, პორტუგალიაში, საფრანგეთში, ესპანეთში და აი ამ რამოგცათ როგორ ეს ჩადეთ ქართულ მეღვინეობაში და მევენახეობაში და საერთოდ კვების მრეწველობის დარგში. საერთოდ ჩვენ გათამამებული ვიყავით ჯერ საბჭოთა კავშირი როცა იყო მაშინ ერთი პასპორტით ყველგან მოგვიწევდა კონფერენციები საკავშირო სამეცნიერო ინსტიტუტის დირექტორი ვიყავი 12 წლის განმავლობაში და მოსკოვი იქნებოდა თუ კიევი თუ მინსკი თუ საბჭოთა კავშირის ყველა ქალაქში სამეცნიერო კონფერენციები დაარდებოდა და ყველგან მონაწილეობას ღებულობდით და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საბერძნეთში ვიყავით კურსებზე სპეციალურ კურსებზე გავიარეთ ამერიკაში კალიფორნიის შტატში ერთი თვის განმავლობაში თითქმის ყველა ღვინის ქარხანა და ყველა დარგი გავიარეთ ასობით ფერმერებთან ჰქონდა ურთიერთობა კავშირი ნაპაველი ცნობილი და ევროპის ყველა ქვეყანაში ფაქტურად ყველგან ნამყოფი ვარ და ეს თვითონ ფაქტი გასვლა აუცილებელია მით უმეტეს ისეთი პატარა ქვეყნისათვის როგორც ჩვენა ვართ ჩვენ მარტო თუ ჩავიკეტეთ საქართველოს ფარგლებში ვერც სპეციალისტს გავდით ვერც ძლიერ სპეციალისტები გვეულება რაც არ უნდა ჩამოიყვანოს სპეციალისტი და გიამბო შეიძლება რაკავ ადგილზე თუ არ ნახე ის აუცილებლად ეს თითო გასვლა ამ ჩვენი დარგის სპეციალისტების გასვლა და 1-2-3 კვირით იქ ყოფნა ეს არის დიდი აკადემია და ძალიან დიდი კუბაში ვიყავი სელევანოვა იყო თამარა მიხაილოვნა კვების მრეწველობის მინისტრის მოადგილე მის ერთად ვიყავით დიპლომატი პასპორტით იყო ის იქ მართლა მასთან ერთად იქ ყოფნა იყო უდიდესი აკადემია იმოდენა ძლიერი პიროვნება იყო და ასაკოვანი ქალბატონი იყო იქ
რეკორდები დავამყარეთ ფაქტიურად კუბაში ისეთი შეხვედრები მოაგვიწყო მინისტრის მოადგილეებთან და მინისტრებთან და რა ვიცი ყველასთან. ბატონო გურამ, კიდევ ერთი თქვენი ეტაპი, სადაც აქტიურად მოღვაწეობთ. ეს არის წინანდალი. წინანდალში, სადაც დღეს მეღვინეობის დარგში დაცვა დისერტაციებში. და თქვენ აქტიური წევრი. ხშირად პატიჟებენ სხვადასხვა დაცვებთან დაკავშირებით ეს თელავში დაცვის საბჭოს წევრი ვარ და იქ ხშირად დაცვებია სადოქტორო აკადემიური ხარისხი ვანიჭებთ. ამასთან ერთად კავკასიის უნივერსიტეტია თბილისში გოცირიძე არის ოლანი გოცირიძესთან ის მაგისტრების დაცვები ჰქონდათ და მე მაგალითად დიდი საბჭოება დატოვა აი მაგისტრებმა ხშირად ვლაპარაკობ რომ ძალიან კარგი მომზადებული ხალხი იყო ამასთანავე კიდე ჩატარდა კვებისმეტყველების ინსტიტუტში პოლიტექნიკური ინსტიტუტის აგრარული სექტორი გაიხსნა იქ საერთაშორისო დონის ახალგაზრდა სპეციალისტების სტუდენტი ახალგაზრდების სამეცნიერო კონფერენცია ჩატარდა იქ მე თქვენც იყავით აქტიურად ვიყავით აქტიურად ნინო ჩხატიშვილმა ჩაატარა ეს და ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო იქ მე მაგალითად სიტყვაშიც გამოველი და ბოლოს თავმჯდომარე ვიყავი კონფერენციის ეს ძალიან კარგია მაგრამ მე მაინც გულიმწყდება ერთ რაღაცაზე რომ აკადემიურ დოქტორის დონეზე რომ გავაჩერეთ მეცნიერება ხშირად ამას ხაზს ვუსვამ, იმიტომ რომ აკადემიური დოქტორი ხდება 24-25 წელსაკში და ეს არის უმაღლესი საფეხური. ამის შემდეგ საბრძოლო აღარ არის არაფერი. და შეიძლება ვიღაცა ფანატიკი დაინტერესდეს და გააგრძელოს, მაგრამ მასიურად ჩვენი პერიოდი როგორ იყო, ასპირანტურა იყო და მე სადოქტოროზე 10-12 წელი და 15 წელი. საგანდატო, მაგას მომ ასპირანტურა საგანდატო დაცვა მეცნიერებას ვინაკეთებდა, მეცნიერებას აკეთებდა კანდიდატი და დოქტორანტი. და 25 წელსაკში დოქტორობას მიაღწევს, იმას უკვე ინტერესია, ყველგან როცა გამოდიო, მე ჩემს ვაფიქსირებ, რომ ეს თუ არ მოიშალა და არ აღდგა ან რაღაც ფორმა არ მიეცა და აკადემიური დოქტორი, ეს არის ადამიანი, რომელიც ლექციას წაიკითხავს. ბატონო გურამ, ყველაზე საინტერესო რა არის, რომ როდესაც ვიცავდი დისერტაციები და იყო მთელი ბრძოლა მოსკოვში, წამიდიოდა საბუთები ვაკში. Союзная аттестационная комиссия 6 თვის განმავლობაში ელოდებოდი პასუხს. მოგონებს თუ არა. წინანდალში და თელავში როგორც კი დამთავრდება, იმ წუთში ხდა დოქტორი. მოგიძება გვერდზე უკვე შენი დოქტორია. კი, ის დოქტორი ხდება იმ დღესვე. ხო, რაღაცა შემოსაყარებელი. რაღაცა არის, საჭირო. კიდევ ერთი, რაც მინდა ვახსენო, ხართ საქართველოს მეღვინე ენრობთა კავშირის წევრი აქტიური და ამ ეგიდით ჩვენ ერთად მივმოწმება შავი ზღვის აუზის ფესტივალში, სადაც ენრობთა კავშირმა ჩაატარა როგორც ბათუმში, ასევე თბილისში. მე დღეს Facebook-ზე ვნახეთ 16-18 აგვისტოს რაღაცა ორგანიზაცია ბათუმის ატარებს შავი ზღვის ფესტივალს. ვაც ვიცი, არავის წვიმები იყო და მე არც დაინტერესებული ვარ. რა ორგანიზაცია, შავი ზღვის ფესტივალს ატარებდნენ? არა, ეს როგორ იცით? არა, როგორ წერია იცით? ბულვარში არის ის რა ქვია დეგუსტაცია უფასო დალევა კიტრი პომიდორი ყველაფერი და ესა მაგრამ ეს ის დონე ის არის კი ბატონო გურამ ბედნიერია ადამიანი როცა თავის მოღვაწეობას დააფასებენ თქვენ შეგისრულათ 75 წელი ნუ ცოტა ისეთ ხდება მაგრამ ბათუმმა და საზოგადოება ქალაქის მერია ადგილობრივმა ხელისუფლებამ თქვენმა ინსტიტუტმა დაგაფასათ და საზეიმო საღამო მოიწყო სადაც თქვენ ჩვენი კოლეგები დაგვიძახეთ და მივიღეთ მონაწილეობა იქ იყვნენ ბულგარეთიდან იყვნენ რუსეთიდან იყვნენ მეცნიერებათა აკადემიიდან ორივე პრეზიდენტი იყო ბატონი კვესტაძე ეროვნული აკადემიის პრეზიდენტი და ბატონი გურამ ალექსიძე გუჯი საფაკიძე აკადემიკოს დივანი მე მქონდა ბედნიერება რომ სამტრესტის ანუ სააგენტოს სახელით ჩამომეყვანა სპეციალურად ერთ-ერთი დეპარტამენტის დირექტორი რომელიც თქვენ მოგესალმათ და გადმოგცათ ჯილდო რომელიც არავინ მაგიდას არ იცოდა ჩემს მეტი ეს იყო მოულოდნელი
და თქვენ იქ თქვით რომ ეს ჩემი არ არის დამსახურება, ეს არის აჭარის დამსახურება. ბატონო. რა მიიღეთ თქვენ? საქართველოს დამსახურებული მეღვინე. ეს არის უმაღლესი წოდება. სპორტში არის სპორტის დამსახურებული სტატი, სახალხო არტისტი, ყველაფერი და თქვენ დღეს ჩათვალეთ რომ ხართ მეღვინეობაში უმაღლესი რანგის მატარებელი. გადმოგეცათ მედალი, დიპლომი, გილოცავთ და მინდა ორივე სიტყვით თქვით როგორ ეფექტი მოხდინა მაგ. ეს ისეთ უმაღლესი საფეხურია ვფიქრობ ყველა მეღვინის ოცნება არის თუ მეღვინეობაში კაცი მუშაობს და ის იმის საბრძოლო არის რომ გახდეს დამსახურებული მეღვინე და მე ეს მომენტია ვიფიქრე რომ ალბათ უფრო მეტი უნდა გავაკეთო ამის რომ კომპენსაციისათვის უფრო მეტი უნდა გავაკეთო ამ დარგში და მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან რაღაცა გადაწყვეტილებას მივიღებთ რეგიონალურ ჭრიშიც და მთელი საქართველოს მასშტაბით თუ როგორც სწავლების პროცესში ასე პირდაპირ გაგებით საასორტიმენტო სტრუქტურის ცვლილებაში ხარისხის საკითხებში ინტენსიურად ვარ ჩართული და ვფიქრობ რომ როგორც სასტყელოდ არ მოგინიჭებიათ დამსახურებული მეღვინეს წოდება. თქვენ იცით რომ ძირძველი სამტრესტელები მეღვინეები ყოველთვის იკრიბებიან ვეტერანთა საბჭოში. მე ვარ იმ ვეტერანთა საბჭოს პრეზიდენტი და ჩვენი შეხვედრა არის ყოველთვის მაღალი დონის ზეიმი. როდესაც 2014 წელს სამტრესტის 85 წელი იყო, მე მაშინდელმა მმართველმა ანუ ხელმძღვანელმა დარგის ლევან დავითაშვილმა დამავალა დამეწერა წიგნი. გამოვიდა ეს წიგნი 85 წელი სამტრესტის. აქ არის ყველაფერი ის რაც სამტრესტში პლუს არის ბოლოში გალერეა მეღვინეების ცოცხლების და გარდაცვლილების. ყველა რანგის 3000 კაცი ახსნა. ყველა რანგის გავიდა 5 წელი გახდა სამტრესტი 90 წლის. ახლა მეხუძდამ დამავალა და გამოვიცი სამტრესტის 90 წლის. ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს არის ქართული ღვინის ისტორია სხვა ხედვით. აქ არის ხოლმე და ხოლმე პრაქტიკულად ვინ იყო ღვინოში, ვინ იყო შამპანიაში, ვინ იყო არახში და განსაკუთრებით შემაგრებული ღვინები. ყველაფერი აქედან გამომდინარე, მე ვარ წარმომადგენელი, რომელმაც მინდა გადმოგცეთ საპატიო დიპლომი. სამტრესტის დაარსების 90 წლის იუბილეთან დაკავშირებით აჭარის მეღვინება მეღვინეობის დარგის აღორძინებაში მიღწეული წარმატებისათვის ჯილდოვდება საპატიო სიგელით საქართველოს დამსახურებული მეღვინე გურამ პაპუნიძე. ეროვნული საკითხის თავმჯდომარე ლევან მეხუძდა. დიდი მადლობა. დიდი ჯილდოა ესეც კი ბატონო. ბატონო გურამ ეს ისე არ ხდება. ამას თავის წარსული და ისტორია რაც თქვენ გაიგეთ. და ბოლოს ჩემი პირადი საჩუქრია. 20 წლის განმავლობაში მე და გოგის არაჯიშვილი მუშაობდით წიგნზე, რომ სოფლიოში უნიკალური წიგნი შევექრა. 20 წლის განმავლობაში მე და გოგის არაჯიშვილმა 1500 ედიკრი შეუგროვთ. მე 19 მე 20 საუკუნიდან დაწყებული. მოყოლებული, ესე იგი ღვინო, არაყი, შამპანიური ვინ არის მეღვინე, ვინ არის მეწარმე, ვინ არის ფალსიფიკატორი, ვინ არის სირაჯი, რა ხდებოდა საქართველოში, რაც გამოდიოდა ყველაფერი არაყი, კონიაკი, ლიქიორი, ძვარი, ამატიკერებს თავი მოუყარეთ, ამაში მოვათავსეთ და ბოლოში არის ახსნა ვინ არის და 3 წელი დაწყობას მოუნდით ასაკის და წლების მიხედვით. აი ეს წიგნი გამოვიდა. ეს არის ტყავი, ეს არის ფიროსმანის ბოთლი, ეს არის უმაღლესი დონის დიზაინის შესრულება და მე ვიცი თქვენ მკითხველი კაცი ხარ და ნახეთ რა ისტორია ქონია. მსგავსი მსოფლიოში არ არის. არის ეტიკეტები ხარხნების, კომპანიების, მაგრამ ერთი ქვეყნის, როგორც იყოს იტალიის მეღვინეები არ არის და ეხლა ამას ძალიან კარგად შეხვდა მკითხველი, ძალიან დიდი მოწონება აქვს და მე და გოგი გადავწყვიტეთ, გავაკეთოთ მეორე ტომი 21 საუკუნის ეტიკეტები. აი პირადად თქვენ. დიდი მადლობა და თქვენ ბატონო გურამ თქვენი დამსახურების მიხედვით თქვენი ყველაფერი რაც შემიძლია მოუყევი და რას მიმართავთ აგროტივის. ჯერეთი აგროტივი ესეთი საინტერესო გადაცემაა და თქვენი უშუალო ხელმძღვანელობით მიდის ეს საინტერესო მომენტებზეა. აი ეს ფაქტი თქვენდა დღევანდელი ჩვენი ბოდიში მოუხადოთ ძალიან ბევრი გვარები ვერ გავიხსენე და ვერი ყველას გვარებს ალბათ ყველას სიამოვნებოდა ყველას გვარების შემოწმება. მაყურებელს მინდა გავაფრთხილო
თქვენ არც იცოდით თუ ჩაწერა მე მიდოდა. არ ვიცოდი კი ბატონო. მე დღეს დილას დაგილეკეთ ვარ ბათუმში მოვდივარ შენთან. თქვენ არ მომზადებულ ხართ. არა ეს უბრალოდ ეს არის გადაცემაც სრულად წავიდა. ძალიან კარგი იყო ეს და მე ვურებ ძალიან პოპულარიზაცია ხდება და არ უნდა დაიკარგოს ამაგი პიროვნებებისა, ვინც თერი ცხოვრება მოანდომა. გადაცემას ქვია მატიანე. მატიანე, მართლაც მატიანე არის და თქვენ თვითონ პიროვნება ხართ ისეთი რომ თქვენი ბიოგრაფია აგერ არის დევს ათობით წიგნი გაქვთ გაკეთებული, რამოდენი მერლინია? მე-15 წიგნი რამდენი საქმე გაქვთ გაკეთებული და ალბათ რეკორდსმენიც ხართ ამ დარგში. ამას ხარელდება. ამას რეკორდს ვერ არ ბელოდებოდი ამას კი. აქ დიმი არის შესული? ყველაფერია, დიმის სამნაირია. ესე იგი სპეციალით მოვიტანე გაუხსნელი იგი ხედავ რო გავალთ შემოვიწერთ ხეს. კი ბატონო. თვითონ ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემა ვაისა და ღვინის მატიანე დასრულებულია. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ჩვენი მოგზაურობა აჭარის რეგიონში გრძელდება. მივდივართ შუახევში, მივდივართ ქედაში და ეს გადაცემები იქნება მაყურებლისთვის სიახლე, იმიტომ რომ რეგიონებში გასვლა ეს არის ის, რაც ჭირდება დღევანდელ სოფლის მეურნეობას. ბატონო გურამ, დიდი მადლობა, კარგად გრძელდებოდეთ. როცა მზე ამობწყინდება და ზღვა რომ ალევლევდება